მშვიდობის ეთერშია ქრონიკა 11-ზე. მე ნუცა კოპალიანი ვარ, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეო კადრებში ბრალდებულისგან დნმ-ის ნიმუშის აღების ფაქტია ასახული. ევრონიუზე საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ სარეკლამო კამპანია დაიწყო. რამდენიმე წუთში მთავარ პროკურატურაში განცხადება უნდა გაკეთდეს ჩვენ ბრიფინგს დაწყებისთანავე მთავარი საგამოძიებო ორგანოდან პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემები. შინაგან საქმეთა სამინისტრო სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებით განმარტებას აკეთებს. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა ბრიფინგზე განაცხადა, რომ ყაჩაღობის ფაქტზე მიმდინარე გამოძიებისას ბრალდებულისგან დნმ-ის ნიმუში იძულებით აიღეს, რადგან ნებაყოფლობით ჩაბარებაზე უარს აცხადებდა. მისივე ცნობით, საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს ნიმუშის იძულებით აღების შესაძლებლობას სასამართლოს განჩინებით, თუ კი ბრალდებული უარს აცხადებს ნიმუშის ნებაყოფლობით აღებაზე. რაც შეეხება ვიდეო კადრებს, ვლადიმერ ბოცვაძის განმარტებით, საპროცესო მოქმედება საგამოძიებო ორგანომ გადაიღო. ვიდეო ჩანაწერი მტკიცებულების სახით დაერთო სისხლის სამართლის საქმეს. დაკავებულს ასევე ბრალად ედება ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შეძენა შენახვა. ბრალდებულმა უარი განაცხადა ნიმუშის ნებაყოფლობით აღებაზე, რის გამოც მისგან დნმ-ის, კერძოდ ოფლისა და ნერწვის ნიმუში იძულებით იქნა აღებული. სასამართლოს განჩინების საფუძველზე ქალაქ ქუთაისში ნომერ 2 საპყრობილეში. ამასთან საპროცესო მოქმედების მიმდინარეობისას გამოყენებული იქნა იძულების ის ზომა, რაც მოცემულ შემთხვევაში აუცილებელი იყო ბრალდებულის წინააღმდეგობის დასაძლევად. ბრალდებულისგან ნიმუშის იძულებით აღების პროცედურა გამოძიების წარმოებელი ორგანოს მიერ დაფიქსირებული იქნა ვიდეო გადაღების საშუალებით, რომლის ჩანაწერიც დაერთო სისხლის სამართლის საქმეს და მტკიცებულებათა გაცვლის ეტაპზე სხვა მტკიცებულებებთან ერთად კანონის შესაბამისად გამომძიებლის მიერ გადაეცა ბრალდებულის ადვოკატს. გადავეცი, რა თქმა უნდა, ჩვენ მათგან არც გაუთხელობის ხელწერილი არ გქონია და არანაირი აკრძალვა მაგასთან დაკავშირებით არ უნდა გაგორცელებინა. ბრალი მხოლოდ წაყენებული აქვს მას ყაჩაღობაზე და წაყენებული აქვს ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვაზე. როგორც განმარტავს თვითონ ბრალდებული, დაკავების დროს რამოდენიმეჯერ მოხდა მის მიმართ თვითონ განმარტავს ძალადობა. ნერწვის ნიმუში აიღეს ჩემგანო, ესე იგი, იძულებით და უკანონოდ. რა თქმა უნდა, ამის შემდეგ ნებაყოფლობით გადაწყვიტეს ნიმუშის აღება და როცა იცი ბრალდებულმა, რომ აი ესე მოხდა და შენგან ნერწვი აიღეს იძულებით თავიდანვე უკანონოდ და ეხლა უნდა შეადარონ ნერწვები ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ბრალდებული წავა ასეთ შემთხვევაში უარზე. საქალაქო სასამართლოში ბადურ ჩოფანაშვილისა და ზურაბ გორნაკაშვილის მიმართ ტერორიზმის საქმის განხილვა დაიწყო. ბრალდების მხარე წერილობით მტკიცებულებებს განიხილავს, რის შემდეგაც ერთ-ერთი ბრალდებული ზურაბ გორნაკაშვილი დაიკითხება. მხარეთა განმარტებით ბრალდებული ბერის სალოსის ქუჩაზე მომხდარი სპეცოპერაციის დეტალებზე ისაუბრებს, მისი ადვოკატის ირაკლი ბენიას თქმით, დაკავებული ბრალს არ აღიარებს დეტალებზე კი მისი დაკითხვის შემდეგ ისაუბრებს. ჩვენ ახლა ვუბრუნდებით მთავარ პროკურატურას, სადაც ბრიფინგი ამ წუთებში იწყება, თუმცა ტექნიკური ხარვეზია და მისი გამოსწორებისთანავე შესაძლებლობა გვექნება, რომ უკვე შემოგთავაზოთ განცხადება მთავარი პროკურატურიდან. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლობის საქმეზე სასამართლო პროცესი დღეს განახლდება, მხარეები სავარაუდოდ დასკვნით სიტყვას წარადგენენ. ერთ-ერთი ბრალდებულის ადვოკატის თქმით, დასკვნით სიტყვაში იმის შესახებ ისაუბრებს, თუ ვის მიერ და რა საგნითაა მიყენებული ჭრილობები. საქმის პროკურორის განმარტებით კი დასკვნითი სიტყვის შემდეგ გამომტყუნებელი განაჩენის გამოტანას მოითხოვენ. ხორავას ქუჩაზე მომხდარი სისხლიანი გარჩევის საქმეზე სასამართლო განაჩენს სავარაუდოდ 30 მაისს გამოიტანს. ჩვენს მიერ მოპოვებული და გამოკლეული მტკიცებულებებით დასტურდება, რომ დაზიანებები, რომელიც მიყენებული აქვს გარდაცვლილ პირას მიყენებული არის უშუალოდ დანებით. შესაბამისად, ბრალდების მხარე წარმოადგენს დასკვნით სიტყვას და დასკვნითი სიტყვის ბოლოს ჩვენი მოთხოვნა იქნება გამომტყუნებელი განაჩენის გამოტანა და ორივე ბრალდებულის დამნაშავე ცნობა და შესაბამისი სიმკაცრით დასჯა. დაცვის მხარე ვაპირებთ, რომ დეტალურად მიმოვიხილოთ საქმეში არსებული მტკიცებულებები, გავაანალიზოთ მტკიცებულებები და მე დარწმუნებული ვარ, სასამართლო
მტკიცებულებათა გაანალიზების შედეგად აუცილებლად მივა იმ დასკვნამდე, რომ ბრალდების ხარის პოზიცია საერთოდ აცდენილია ჭეშმარიტებას, ხოლო დაცვის ხარის პოზიცია კი არის დამაჯერებელი. დაცვის ხარი ვითხოვთ ერთ რამეს, რომ კონკრეტული პირები პასუხისგებაში მიეცენ და დაისაჯონ იმ ქმედების ადეკვატურად, რაც მათ ჩაიდინეს. და ასევე პასუხისგებაში მიეცენ ის პირები, ვინც ჩაიდინა დანაშაული და საერთოდ არ აქვს მათ ბრალი წაყენებული. ვაპირებ გავმარტო და დავასაბუთო თუ ვის და რის მიერ არის მიყენებული დაზიანებები. ჩემი ბრალდაცვის ქვეშ მყოფი აპირებს ბოლო სიტყვა თქვას. დიახ, მიმართო სასამართლოს. მე ველოდები სასამართლო გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, დადებიც და მე ვთვლი, რომ დადასტურდა ის თუ რა გააკეთა ჩემი დაცვის ქვეშ მყოფმა, უბრალოდ არ შემიძლია დეტალებზე ბოლომდე ვისაუბრო, ძალიან ბევრი დეტალი გამოიკვეთა ქალბატონი მაია ნიკოლაიშვილის დასკვნით და ომარ ჯოხაძის დასკვნით, ძალიან ბევრი ისეთი გარემოებაა, რომ გამოძიება უნდა გაგრძელდეს. სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენლის მიერ მაია ნიკოლაიშვილისთვის სავარაუდო შეურაცხყოფის ფაქტთან დაკავშირებით ექსპერტი პროკურატურაში გამოკითხეს. მომხდარს მთავარი პროკურატურის გენერალური ინსპექცია სწავლობს. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის პროკურორი ზვიად ფხაკაძის თქმით, მისთვის მიუღებელი და შეურაცხმყოფელია მაია ნიკოლაიშვილის ბრალდებები. დაპირისპირება ექსპერტის იმ დასკვნამ გამოიწვია, რომელიც მან ადვოკატების დაკვეთით მოამზადა. დასკვნის მიხედვით საქმეში არსებული დანების გარდა დაღუპულებს ჭრილობების შესაძლოა სხვა ბასრის საგნებითაც მიაყენეს. მოვყევი ის ატმოსფერო, რომელიც უფევდა ამ პროკურორების მხრიდან იმ დღეს, აი საოცრად დაძაბული ატმოსფერო, ნუ ვთქვი რომ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას ამბობდა ერთის და მეორეც, რომ დიახ აღძრავთ. მისთვის დასკვნა იყო აბსოლუტურად მიუღებელი, ის გადავიდა შეურაცხყოფაზეც, კომენტარებში დისკრედიტაციაზე, პროფესიული იმიჯის შელახვაზე, ასე შემდეგ. იქ დარბაზში ხო გენოთ პირდაპირ შეურაცხყოფელი სიტყვებით, ფაქტობრივად ჩემს გამო და ჩემი დასკვნის გამო იქ ნაღმჩხუბი იყო. მე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე წუთის წინ მთავარ პროკურატურაში გაიმართა ბრიფინგი უწყებამ ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ადგილის კადრები გაავრცელა და ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს, რომ ეს კადრები ვნახოთ და ასევე მოვისმინოთ განსაკუთრებული საჯარო ინტერესის გათვალისწინებით გვინდა გამოვეხმაუროთ საზოგადოების მხრიდან იმ მაღალ აქტიურობას, რასაც ბოლო დღეებში ადგილი აქვს ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის ირგვლივ. ხაზი უნდა გაისვას, რომ საზოგადოების ინტერესი ნებისმიერი საკითხის მიმართ, რაც ჩვენს კომპეტენციას განეკუთვნება, ყოველთვის იყო და იქნება ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს პროკურატურა მაქსიმალურად გამჭვირვალედ და ღიად კანონის ფარგლებში ცდილობს საზოგადოების ინფორმირებას სამართალწარმოების შესახებ, რაც ზოგადად პროკურატურის როლის, საქმიანობის სპეციფიკის გათვალისწინებით არც თუ ისე მარტივია. აღნიშნულ საქმეზეც დღეს ჩვენი მიზანია მოვახდინოთ საზოგადოების ინფორმირება კანონით დადგენილი შეზღუდების ფარგლებში, რათა მაქსიმალურად გაეცეს იმ კითხვების პასუხი, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში აქტუალურია. იმის გათვალისწინებით, რომ ბრალდებულები არასრულწლოვანები არიან, მოგეხსენებათ, რომ მოქმედებს მთელი რიგი საკანონმდებლო შეზღუდები ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებით. აქვე კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავთ, რომ საზოგადოების აქტიურობა და ჩართულობა მსგავსი დანაშაულის გამოძიებასთან მიმართებაში ცალსახად მისასალმებელია და მნიშვნელოვანია, ვინაიდან გამოძიებასთან თანამშრომლობა და გამოძიებისათვის ხელის შეწყობა მართლწესრიგის და უსაფრთხოების უზრუნველყოფის გზაზე წარმოადგენს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხს. საგამოძიებო ორგანოები აღნიშნულ ფაქტის გამოძიების ფარგლებში პირველივე დღიდან თანამშრომლობისაკენ მოუწოდებდნენ ყველა იმ პირს, ვისაც კი რაიმე ინფორმაცია გააჩნდა აღნიშნულ დანაშაულთან დაკავშირებით. თუმცა სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ საქმეზე გამოკითხვა 100-ზე მეტი პირიდან მხოლოდ რამოდენიმე მითანამშრომლა გამოძიებასთან. ეხლა რაც შეეხება გამოძიებით დადგენილ ფაქტობრივ გარემოებებს. გამოძიებით დადგენილია, რომ 2017 წლის 1 დეკემბერს დილის საათებში ქალაქ თბილისის 51 საჯარო სკოლის საპირფარეშოში მოსწავლეებს შორის მომხდარი სიტყვიერი შელაპარაკება ხორავას ქუჩაზე გაგრძელდა და ჭუბში გაზაიზარდა, რა დროსაც ბრალდებულებმა მიუხედავად იმისა, რომ იცოდნენ და სრულად ჰქონდათ გაცნობიერება, რომ დს იყო სკოლის მოსწავლე და არასრულწლოვანი, ჯგუფურად დანების გამოყენება ზახ მოკლეს იგი, ხოლო ლდს ასევე მოკლული იქნა ერთ-ერთი ბრალდებულის გბ-ს მიერ. აღნიშნული ქმედებისათვის ორ პირს წარედგინა ბრალდება
სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის მეორე ნაწილის B და E და მესამე ნაწილის მესამე ნაწილის A ქვეპუნქტით უკაცრავად, რაც უფრო მარტივად რომ ვთქვათ, გახლავთ ერთბრალდებულთან მიმართებაში ორი ან მეტი არასრულწლოვანის დამამძიმებელ გარემოების ჩადენილ ჯგუფურ მკვლელობას მოიცავს, ხოლო მეორე ბრალდებულთან მიმართებაში ასევე დამამძიმებელ გარემოებაში არასრულწლოვანის მკვლელობას მოიცავს. აღნიშნულ საქმეზე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის შესაბამისად არასრულწლოვანთა ბრალდებულების წინასწარი გამოძიების ეტაპზე პატიმრობაში ყოფნის ამ 40 დღიანი შეზღუდული ვადის ფარგლებში საგამოძიებო ორგანომ ჩაატარა ყველა საგამოძიებო და საპროცესო მოქმედება, კერძოდ დათვალიერდა შემთხვევის ადგილი, მოპოვებული იქნა ნივთკიცებები, დაიკითხა 100-ზე მეტი მოწმე, დაინიშნა და ჩატარდა არაერთი ექსპერიმენტი, ჩატარდა ყველა საჭირო სხვა მოქმედება. შევეცდებით კანონის დაცვით მოგაწოდოთ მაქსიმალური ინფორმაცია ჩატარებული გამოძიების შედეგად საქმეზე დადგენილ ფაქტობრივი გარემოებების შესახებ და მივყვებით ეტაპობრივად თქვათ ამ საქმისათვის მნიშვნელოვან გარემოებებს. შემთხვევის ადგილის დათვალიერებისას ამოღებული იქნა საქმესთან დაკავშირებული სხვადასხვა ნივთები, ჯამში 22 ობიექტი. მათ შორის ეს მნიშვნელოვან ობიექტებს რომ შევეხოთ, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულება გახლავთ ბრალდებული G-ს შავტარიანი გასაშლელი დანა სისხლის ლაქებით. ხსენებულ დანაზე გამოძიების მიერ ჩატარდა ყველა საჭირო ექსპერტიზა, მათ შორის ბიოლოგიური ექსპერტიზა, რომლის შედეგადაც დანაზე აღმოჩნდა როგორც ერთ-ერთი მოკლულის DS-ს ბიოლოგიური პროფილი მასალა, ასევე ამ ბრალდებულის ბიოლოგიური მასალა. აღნიშნულით ცალსახად დგინდება, რომ ხსენებულმა ბრალდებულმა გარდაცვლილს მიაყენა დაზიანებები აღნიშნული დანით. ეხლა რაც შეეხება ასევე ამოღებული იქნა შემთხვევის ადგილზე, რაც ასევე ბოლო პერიოდში, ბოლო დღეებში ამ თემის აქტიური ტირაჟირება ხდება, მაკრატელის თემა. ამოღებული იქნა შემთხვევის ადგილზე სამედიცინო მაკრატელი. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებები დადგენდა, რომ ეს მაკრატელი ეკუთვნის შემთხვევის ადგილზე მისულ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას, რომელსაც დარჩათ ეს ნივთი შემთხვევის ადგილზე შესაბამისი დახმარების გაწევის შემდგომ. აღნიშნული გარემოება დადასტურდა შემთხვევის ადგილზე მყოფი ექიმების ჩვენებებით, რომელთა ეჭქვეშ დაყენების არანაირი საფუძველი არ არსებობს. აღნიშნულთან დაკავშირებით ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩატარებული ყველა სხვა საგამოძიებო მოქმედებით, მათ შორის მოწმეთა დაკითხვებით, სხვა მაკრატელი ან მსგავსი საგანის არსებობა არ დგინდება. ასევე შემთხვევის ადგილზე ამოღებული იქნა ორივე გარდაცვლილის სისხლის ნიმუშები და მათმა ადგილმდებარეობამ და ლოკაციამ გამოძიებას მისცა შესაძლებლობა დაედგინა ჩადენილი მკვლელობის კონკრეტული ადგილები. ასევე უქმნის ყურადღება გავამახვილოთ გამოძიების ფარგლებში მოპოვებულ მკვლელობის მეორე იარაღზე. ბრალდებულ G-ს დანაზე. საქმის ერთ-ერთ მოწმესთან ჩატარებული საგამოძიებო ექსპერიმენტის შედეგად ქალაქ თბილისში მდებარე ერთ-ერთი კორპუსის ნანგრევებში სამალავიდან ამოღებული იქნა მოწმისათვის ბრალდებული G-ს მიერ დასამალად გადაცემული ხელსახოთში გახვეული ვერცხლისფერი ფიქსატორიანი დანა. ხსენებულ დანაზე ბიოლოგიური ექსპერტიზის დასკვნის თანახმად აღმოჩნდა მოკლული LD-ს და ბრალდებული G-ს ბიოლოგიური მასალა, ხოლო ერთჯერად ხელსახოცზე, რომელზეც საუბრობთ და რომელშიც გადახვეული იყო აღნიშნული დანა, ამ ერთჯერად ხელსახოცზე აღმოჩნდა გარდაცვლილი DS-ს ბიოლოგიური მასალა. რითიც უტყუარად დადგინდა, რომ ამ დანით ბრალდებულმა G-მ ორივე მოკლულს მიაყენა ჭრილობები. საქმეზე ჩატარდა ყველა საჭირო საგამოძიებო საპროცესო მოქმედება. მოპოვებული ნივთიერ მტკიცებულებებზე დაინიშნა არაერთი ექსპერტიზა, მათ შორის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით გარდაცვლილ LD-ს და DS-ს მიყენებული დაზიანებები, ჭრილობები თავისი მორფოლოგიური სურათიდან გამომდინარე განვითარებულია რაიმე ჩხვლეტავი, ჭრელი, ხაზგასმით აღნიშნავს საგნების მოქმედებით, რომელთაც გააჩნიათ ერთ მხარეს ბლაგვი ყუა, ხოლო მეორე მხარეს ლესილი პირი. აღნიშნული დასკვნა გამორიცხავს როგორც მაკრატელს, ასევე მსგავსი ბლაგვის ბოლოების მქონე საგნის გამოყენებას მკვლელობის იარაღად. აღსანიშნავია ის გარემოება, რომ საქმეზე გამოძიების მიერ დაკითხული იქნა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, 100-ზე მეტი მოწვე. მათ შორის უშუალოდ ინციდენტში მონაწილე სკოლის 14 მოსწავლე, რომელიც ახლდნენ გარდაცვლილ DS-ს
და აქვე ხაზგასით გვინდა აღვნიშნოთ, რომ ვერც ერთმა მათგანმა ვერ მიაწოდა გამოძიებას საქმისათვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ასევე დაიკითხა ჯგუფში მონაწილე მეორე მხარე ბრალდებულის თანმხლები 4 არასრულწლოვანი, რომლებმაც რეალურად ითანამშრომლეს გამოძიებასთან, მიაწოდეს ინფორმაცია იმ პირების შესახებ, რომელთაც აღნიშნულ ინციდენტში დანა ჰქონდათ და გამოიყენეს. მათ აქტიური თანამშრომლობის შედეგად შესაძლებელი გახდა ცხელ კვალზე დანაშაულის გახსნა და მკვლელობის ჩამდენი პირების დაკავება. ასევე აღსანიშნავია, რომ ორივე ბრალდებულმა წინასწარი გამოძიების ეტაპზე გამოიყენა დუმილის უფლება და არ მომხდარა მათი დაკითხვა. მათ სასამართლოში ჩვენება მხოლოდ მათი დაკავებიდან 6 თვის შემდეგ მისცეს არცერთი განხილვის ბოლო ეტაპზე და ამ ჩვენებების სანდოობას პროკურატურა შეაფასებს საქმეში არსებულ სხვა მტკიცებულებებთან მიმართებაში. ასევე დაველოდებით ბუნებრივია სასამართლოს განაჩენ, სადაც უნდა მოხდეს ამ ჩვენებების შეფასება. ეხლა რაც შეეხება ამ საქმესთან კავშირში მყოფ მეორე საქმეს, ასე ვთქვათ, დაფარვისა და შეუტყობინებლობის საქმეს, ამაზეც საზოგადოებაში დიდი ინტერესი არსებობს და ბუნებრივია შევეხებით ამ საქმესაც. დანაშაულის დაფარვისა და შეუტყობინებლობის საქმეს სისხლის სამართლის საქმეზე სისხლის სამართლის პასუხისმგებაში არის მიცემული 5 პირი. აქედან უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ 5-დან 3 პირი ერთი ოჯახის წევრი არის, ერთი და იგივე ოჯახის წევრები არიან და ამ 5 პირიდან ასევე 3 პირი იმყოფება პატიმრობაში, ხოლო 2 მათგან შეფარდებული აქვს არასაპატიმრო ახლო ღონისძიების სახე. და აქვე აღვნიშნავთ, რომ ამავე საქმეზე გრძელდება გამოძიება და ჩვენ ვართ შევაფასოთ ნებისმიერი მოპოვებული მტკიცებულება ამ საქმის ფარგლებში ამა თუ იმ პირის ბრალეულობასთან მიმართებაში. ამასთანავე აღვნიშნავთ, რომ მედია სივრცეში გავრცელებული ვიდეო ჩანაწერებსაც გვინდა გამოვეხმაუროთ. ეს ვიდეო ჩანაწერები წარმოადგენს ზემოხსენებული საქმის, ანუ რაზეც გესაუბრებოდით ამ დანაშაულის დაფარვასა და შეუტყობინებლობის საქმეზე, წარმოადგენს ზემოხსენებული საქმეში გამოძიების მიერ მოპოვებულ მასალას, რომელიც მტკიცებულების სახით გადაცემულია დაცვის მხარესათვის და წარმართულია სასამართლოში. შესაბამისად, ანუ ეს გახლავთ ბრალდების მხარის მიერ მოპოვებული მტკიცებულება, რომელიც გადაეცა 5 ბრალდებულს და მათ ადვოკატებს, ეს ეს მტკიცებულება სასამართლოში და მათი გამოკვლევაც ისევე როგორც სხვა გამოკვლევა ხდება სასამართლოში. შესაბამისად, სპეკულირება ყველა ის განცხადება, რომ რაღაცა აღნიშნულთან დაკავშირებით რაღაცა ვიდეოები იმალებოდა საგამოძიებო ორგანოების შემდეგ მხრიდან და ასე შემდეგ. რაც შეეხება ამ ვიდეოებში ასახულ ფაქტობრივ გარემოებებს, მათ შორის აპელირება იყო პირზე, რომელსაც ცელოფნის პარკით გამოაქვს გარკვეული ნივთები. დიახ, ეს პირი საგამოძიებო ორგანოების მიერ იდენტიფიცირებულია, ეს პირი სწორედ ბრალდებულია ამ ქმედებისათვის, დანაშაულის დაფარვისათვის. ეს ვიდეო ჩანაწერი სწორედ მტკიცებულებაა მათ შორის მისი ბრალდების საქმეზე და აქვე კიდე ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ არც ერთი ეს მტკიცებულება გამოძიებას არ დაუკარგავს, მოახდინა ასე ვთქვათ ხსენებული პირის მიერ გადამალული თუ გადაგდებული მტკიცებულების აღმოჩენა და საქმეზე ფიქსაცია როგორც მტკიცებულება. რაც შეეხება ასევე ერთ-ერთ თემას, მირზა სუბელიანის თემას. მირზა სუბელიანი მართალია იგი 2017 წლის 1 დეკემბერს ნამდვილად იმყოფებოდა პეკინის ქუჩაზე. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ ხსენებულ მისამართზე მირზა სუბელიანის მისვლის მიზანს არსებულ ვითარებაში გარკვევა წარმოადგენდა არასრულწლოვანი შვილის ნახვა და სამართალდამცავ ორგანოებთან წარმოდგენა. მან შემთხვევიდან 3 საათში მისი არასრულწლოვანი შვილი პოლიციაში წარადგინა და როგორც კანონიერი წარმომადგენელი საგამოძიებო მოქმედებაში მიიღო მონაწილეობა და დაესწრო მისი შვილის დაკითხვას. ის ასევე თავისი ნათესავებს მოუწოდოდა პოლიციასთან თანამშრომლობისაკენ, რაც დადასტურებულია როგორც გამოძიების ეტაპზე მოპოვებული მტკიცებულებებით, მათი დაკითხვებით, ასევე სასამართლოს ხომაზე დაკითხულ მოწმეთა ჩვენებებით. ამასთან საზოგადოებას შევახსენოთ, რომ მირზა სუბელიანი საქართველოს პროკურატურაში მუშაობდა კადრების დეპარტამენტში და მას არანაირი შემთხვევლობა არ ჰქონია საპროკურორო საქმიანობასთან, ხოლო ინციდენტიდან მალევე მან მიმართა საქართველოს მთავარ პროკურორს და მან თავისი სურვილი დატოვა თავისი სამსახური. აღნიშნული მოთხოვნა ბუნებრივია დააკმაყოფილა საქართველოს მთავარმა პროკურორმა. ყოველივე ზემოაღნიშნულის და ზემოხსენებულის გათვალისწინებით პროკურატურა გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებების, ანუ მოწმეთა ჩვენებების ექსპერტიზის დასკვნების და საქმეზე მოპოვებული ყველა სხვა მტკიცებულებების საფუძველზე სისხლის სამართლებრივი დევნა
დაიწყო ყველა იმ პირის მიმართ, რომელთა ქმედებაშიც იკვეთებოდა დანაშაულის ნიშნები და შეესაბამებოდა სათანადო სტანდარტს დევნის დაწყების თაობაზე. მოპოვებული მტკიცებულები წარდგენილია სასამართლოში და ყველაფერს გააკეთებს ბრალდების მხარე იმისათვის, რომ ამ დანაშაულის ჩადენაში და კავშირში მყოფი ყველა პირი კანონის სრული სიმკაცრით დაისაჯოს. ასევე გვინდა ვაცნობოთ საზოგადოებას, რომ გამოძიების მთელი პროცესის განმავლობაში ბრალდების მხარეს აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა დაზარალებულ მხარესთან და მათ ჰქონდათ სრული წვდომა საქმის მასალებთან. საქართველოს პროკურატურა მომავალშიც გააგრძელებს აქტიურ კომუნიკაციას და თანამშრომლობას დაზარალებულებთან. არაერთხელ დავაფიქსირეთ მზაობა ჩაგვეტარებინა ყველა ის საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედება, რომელსაც დაზარალებული მიიჩნევდა მნიშვნელოვნად და ეს შეთავაზება დღესაც ძალაშია. ჩვენ დღესაც მზად ვართ ჩავატაროთ ნებისმიერი საგამოძიებო მოქმედება, რომელსაც დაზარალებული საჭიროდ მიითხოვს და რომელიც შემხებლობაში იქნება საქმესთან. ჩვენთვის უმნიშვნელოვანია დაზარალებული მხარესთან ურთიერთობა და როდესაც ვისმენთ კითხვებს გამოძიების მიმართ, ვფიქრობთ თანამშრომლობის ხარისხის კიდევ უფრო გაძლიერებაზე და ჩვენ მზად ვართ ამ მიმართულებით გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები. აღნიშნულში გულისხმობთ იმას, რომ სამუშაო შეხვედრები გაიმართოს მთავარი პროკურორის, მთავარი პროკურატურის წარმომადგენლების, დაზარალებულისა და მათი ადვოკატების მონაწილეობით, რა დროსაც მოხდება მათ კითხვებზე პასუხის გაცემა, მათი წინადადებების განხილვა, სისხლისამართლის საქმეში არსებული მტკიცებულების ღრმა და საფუძვლიანი დეტალური ანალიზი და კონკრეტული სამართლებრივი ნაბიჯების დაგეგმა საჭიროებიდან გამომდინარე. ვფიქრობთ, მნიშვნელოვანი აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით საზოგადოებაში არსებული კითხვები არ დარჩეს პასუხსგაუცემელი და ჩვენს მიერ შეთავაზებული თანამშრომლობის ზემოხსენებული ფორმატი სწორედ ამ მიზნის მიღწევას ემსახურება. იმედს ვიტოვებთ, უახლოეს პერიოდში შედგება აღნიშნული სამუშაო შეხვედრა. ეხლა რაც შეეხება ვიზუალურ მასალას, რომელიც ჩემი ბრიფინგის პარალელურად მიდიოდა ეკრანზე, თქვენ ზუსტად ხედავთ აღნიშნული საქმის ვიზუალურ მასალას, შემთხვევის ადგილს. ეს გახლავს სწორედ ის ეზო, ეს გახლავს სწორედ ის ფარდული, რომელიც შესახებაც საზოგადოებისთვის ასევე ძალიან კარგად არის ცნობილი. ამ ფარდულზე არის საუბარი, თქვენ ხედავთ სისხლის ლაქებს, რომლებიც ასევე გესაუბრებთ ამ ლაქების ლოკაციამ ჩვენ მოგცა შესაძლებლობა განგვესახვა დანაშაულის ჩადენის ზუსტი ადგილები. თქვენ ხედავთ ფარდულში სხვადასხვა ობიექტებს, მათ შორის იმ დანას, რომელზეც მე გესაუბრებოდით, ფიქსატორიან დანას, რომელიც ამოღებულია შემთხვევის ადგილიდან, ასევე ხედავთ ისევ სისხლის მაგალაკებს. სწორედ აი ეს დანა გახლავთ ეხლა წითელი რკალით შემოსაზღვრული, რათა ყურადღება მიიქციოს თქვენი და აი ეს უკვე მსხვილი კადრით სწორედ ეს სისხლიანი დანა, რომელიც ამოღებული იქნა შემთხვევის ადგილზე და რომელზეც აღმოჩნდა კიდევ ერთხელ განმეორდები დაზარალებულის და ბრალდებულის გარდაცვლილის და ბრალდებულის დნმ. ეს კი მეორე დაცვა და მეორე დანა და ხელსახოცი, რომელზეც ასევე გესაუბრებოდით, ეს დანა მოწმესთან ჩატარებული საგამოძიებო ექსპერიმენტის შედეგად ამოღებული იქნა ერთ-ერთი კორპუსის ნანგრევებიდან. აღნიშნული დანა, როგორც მოწმის ჩვენებით, ბრალდებულმა გადასცა მოწმეს დასამალად, ეს დანა გაირეცხა წყალზე, შემდეგ გადაეხვეული იქნა სალფეტკში და შენახული იქნა გადამალული იქნა ნანგრევებში. აღნიშნულ დანაზეც, როგორც მოგესაუბრეთ და იმ ხელსახოთზე რაშიც გადახვეული იყო, აღმოჩნდა როგორც ბრალდებულის დნმ ნიმუშები, ასევე ორივე გარდაცვლის დნმ ნიმუშები. აქ თქვენ ხედავთ ასევე საქმეში არსებულ სხვა მნიშვნელოვან მტკიცებულებებს. წეგან თქვენ საუბრობდით ცელოფნის პარკზე, რომელიც ასე ვთქვათ პეკინის ქუჩაზე ერთ-ერთ ახალგაზრდას გამოაქვს ახლა. დიახ, ეს სწორედ ის ცელოფნის პარკი გახლავთ, რომელიც შემდეგ ბრალდების მხარე მაინც მოიპოვა როგორც მტკიცებულება, მათ შორის წეგან ხედავდით მობილურ ტელეფონს, ანუ ყველა ის ნივთკიცება, რომლის დაფარვითაც და რომლის გადამალვითაც ესა თუ ის პირი შეეცადა ხელი შეეშალა გამოძიებისათვის, გამოძიება მაინც მოიპოვა, ხოლო ხსენებული პირები, ვინც შეეცადნენ ეს ყველაფერი განეხორციელებინათ, ბრალდებულის სახით არიან პასუხისგებაში მიცემული 5 პირი, როგორც უკვე მოგახსენეთ, დანაშაულის დაფარვასა და შეუწყობინებლობისთვის. აქედან 3 პატიმრობა აქვს შეფარდებული, ხოლო 2-ს არასაპატიმრო აღკვეთი ღონისძიება აქვს შეფარდებული. მადლობთ ყურადღებისთვის. კითხვა თუ გაქვთ რამე? კი ბატონო. დიახ. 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 ორივე ბრალდებულმა დაასახელა სხვა
რომელსაც მათი ინფორმაციით ჰქონდათ სავარაუდოდ დანა შემთხვევაში. რატომ გამორიცხავთ თქვენ, რომ კიდე ორი პირი შესაძლოა იყოს უშუალოდ მკვლელობაში დაბრუნებული? დიდი მადლობა ნათია, შეკითხვისთვის, კარგი შეკითხვაა. მე ამაზე პასუხი შევეცადე ჩემს მოხსენებაში გამეკეთებინა, თუმცა კონკრეტულად ეხლა ამასთან დაკავშირებით პასუხს მოგახსენებთ, რომ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ხსენებულმა ბრალდებულებმა ჩვენება მისცეს 6 თვის თავზე. რამოდენიმე დღეში მთავრდება სასამართლო განხილვა და ეს იყო მათი ბოლო ეტაპი, ასე ვთქვათ, დაკითხვა სასამართლოზე როგორც მოწვევები. ისინი არიან ბრალდებულები, ამაში არაფერი საუცხოო არ არის, როგორც წესი ყველა სისხლის სამართლის საქმეზე, ყოველ შემთხვევაში უმეტეს სისხლის სამართლის საქმეზე ბრალდებულები ცდილობენ სასამართლოს გამოძიებას მიაწოდონ ის ინფორმაცია, რაც მათთვის, მათი დაცვის სტრატეგიისთვის ხელსაყრელი არის. თუ მათ თანამშრომლობა რეალურად სურდათ, შეეძლოთ მათ ადვოკატებს, შეეძლოთ მთელი ამ 6 თვის განმავლობაში მიემართათ საგამოძიებო ორგანოსთვის მიეწოდებინათ ინფორმაცია. ეხლა რაც შეეხება მათ მიერ სასამართლოსათვის მიწოდებული ინფორმაციის შეფასებას, ჩვენთვის ყველა ინფორმაცია, ყველა მტკიცებულება, რომელიც გამოკვლეული იქნა სასამართლოზე, მნიშვნელოვანია. ჩვენ შევაფასებთ და მოვახდენთ აბსოლუტურად ყველა მტკიცებულების ანალიზს, ჩვენ ამას შევეხებით ჩვენს დასკვნით სიტყვაში, ასევე ჩვენ დაველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც შეაფასებს ამ პირების ჩვენებას და ამ ყველაფრის ანალიზს ერთობლიობაში ჩვენ მოვახდენთ, რა თქმა უნდა. თქვენ ამბობთ, რომ ბრალდებულები თავის დასაცავად ამბობენ, რომ შესაძლოა კიდე ორი პირი ყოფილიყო დანაშაული. დაზარალებულსაც იგივე ეთქვა, იგივე ადამიანები. დაზარალებული ბრალდებულებს იცავს? კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ ამ საქმეში ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გქონდა და დღესაც მოწადინებული ვართ, თუნდაც ყოველდღიურ რეჟიმში გქონდეს კომუნიკაცია დაზარალებულ ოჯახებთან, ერთთანაც და მეორესთანაც. ორივე დაზარალებული ოჯახისთვის საქმის მასალები ძალიან კარგად არის ცნობილი. კარგად არის ცნობილი. მათ შორის ბატონის არალიძისთვისაც ძალიან კარგად არის ამ საქმის მასალები ცნობილი და მტკიცებულებები, რაც ამ საქმეში არის მოგროვებული. ნებისმიერი პირის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებას სჭირდება მტკიცებულებათა გარკვეული სტანდარტი. საქმეში არსებული ყველა მტკიცებულება ძალიან კარგად არის ცნობილი დაზარალებულის მხარისთვის. დღეის მოცემულობით საქმეზე შეკრებილი მტკიცებულებებით არ არსებობს იმის სტანდარტი, რომ აღნიშნული დანაშაული გარდა ხსენებული ორი ბრალდებულისა, რომელთაც ბრალად სწორედ ეს დანაშაული აქვს შერაცხული, ჩაიდინა კიდე სხვა პირმა. კიდე ერთხელ ხაზგასმით და მკაფიოდ აღვნიშნავთ, ჩვენ მზად ვართ მოვახდინოთ ყველა მტკიცებულების, სასამართლოში გამოკვლეული იქნება ეს მტკიცებულება, დაცვის ხარის მიერ მოპოვებული იქნება, დაზარალებულის მითითებით მოპოვებული მტკიცებულება იქნება, მოვახდინოთ ნებისმიერი მტკიცებულების ანალიზი და ჩვენ, როგორც ამ ისევე სხვა ნებისმიერ სისხლის სამართლის საქმეში, გამოვთქვათ მზადყოფნად მტკიცებულებათა ანალიზის შედეგად სათანადო სტანდარტის არსებობის შემთხვევაში ნებისმიერი პირის მიმართ დავიწყოთ დევნა ნებისმიერ დანაშაულზე. კი ბატონო. აბსოლუტურად სწორად. დიახ, ერთი წამით აბსოლუტურად სწორად დაიწყეთ თქვენი შეკითხვა. ორივე ბრალდები. ეს იყო პირდაპირ ჩართვა მთავარი პროკურატურიდან, სადაც ხორავას ქუჩაზე მომხდარი სისხლიანი გარჩევის გამოძიების შედეგებზე ისაუბრეს და მკოლობის ადგილის ვიდეო კადრები წარადგინეს. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. ზუგდიდში არასრულწლოვანის მძევლად აყვანისთვის დაკავებულები თავს უდანაშაულოდ მიიჩნევენ. ბრალდებულების ადვოკატი აცხადებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფებს ბავშვი არ გაუტაციათ და მხოლოდ იმიტომ წაიყვანეს, რომ დედა შინარი იმყოფებოდა. გამოძიების ცნობით კი ვასილ ახალაიამ და ემა ქვირტიამ ქალს, რომელსაც მათი ვალი ჰქონდა, შვილი წაართვეს და დაემუქრნენ, რომ თანხის დაბრუნებამდე ბავშვს არაჩვენებდნენ. მომხდართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 154 მუხლით დაიწყო, რაც ადამიანის მძევლად ხელში ჩაგდებას გულისხმობს და 9-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საქმეში ბრალდებული ვასილ ახალაია და ემა ქვირტია სასამართლოს განჩინების საფუძველზე დააკავეს და ზუგდიდის პოლიციის განყოფილებაში იმყოფებიან. რომ მოვედი, მარიამი იყო ერთი 20 წუთის მოყვანილი.
ხო და რა მოხდა მიქი მარიამი მოიერბინა ჩემთან და ემადაბასო წამიყვანესო ფულის გამო მე არ ვიყავი დილით ძინავდა ესე წაიყვანეს მოვიდესო დედამისი და ისა ვალი მოიტანსო სანამ ვალს არ გადაიხდესო თავის შვილი ჩვენთან იქნება ბრალდებული სახით არის დაკავებული ცოლ-ქმარი ცხადია ისინი არ აღიარებენ დასმულ შეკითხვებზე ამომწურავად გაიცა გამოძიებას პასუხი და გამომდინარე აქედან რა თქმა უნდა მათი ჩვენებიდან ცხადია რომ მათ არანაირი დანაშაული არ ჩაუდენიათ. ჩანს ის რომ უბრალოდ როდესაც ეს ხალხი ერთმანეთს იცნობს, კარგი ურთიერთობა აქვს, ბავშვი რომელიც წამოიყვანეს სახლში, ეს ბავშვი ხშირად იყო ამ ოჯახში. ინკლუზიური განათლების სისტემის განვითარება განათლების სამინისტრო ამ სახელწოდებით აღმოსავლეთ ევროპის რეგიონულ კონფერენციას მასპინძლობს. შეხვედრის მონაწილეები საქართველოში არსებული ინკლუზიური განათლების მოდელზე და მიმდინარე პროექტებზე იმსჯელებენ. კონფერენციის მიზანი აღმოსავლეთ ევროპაში არსებული საუკეთესო გამოცდილების გაზიარებაა. კონფერენციის მიზანი გახლავთ საუკეთესო პრაქტიკის გაზიარება, ამასთანავე ჰორიზონტალური კავშირების დამყარება და რაც მთავარია, საერთო მიზანზე შეჯერება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ჩვენი ქვეყნის, ასევე მსოფლიოს ნებისმიერი მოქალაქისათვის. ეს არის თანაბარად ხელმისაწვდომი განათლება და თანაბარი ჩართულობა როგორც განათლების სისტემაში, ასევე საზოგადოებრივ ცხოვრებაში. 7000-ზე მეტი მოსწავლე არის ჩართული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ქვეყნის მასშტაბით, თუმცა უფრო მეტი ინვესტიცია გვჭირდება ჩვენ სკოლამდელი ასაკის ინკლუზიისა და უმაღლესი განათლების ინკლუზიის ხელშეწყობისთვის. გარდა ამისა, ხარისხის თვალსაზრისით რჩება გამოწვევები და მე ძალიან მიხარია, რომ უახლოეს პერიოდში საქართველოს პარლამენტში შემოვა განათლების სამინისტროს ინიციატივა, რომელზედაც ჩვენ ერთობლივად მუშაობდით, სპეცპედაგოგების პროფესიის რეგულირებასთან დაკავშირებით. 2030 წლისთვის გაეროს ქვეყნების მდგრადი განვითარების ფარგლებში საერთაშორისო კონფერენციის მეორე დღე მიმდინარეობს. კონფერენციის ფარგლებში საქართველოში გაეროს წევრი ქვეყნების მთავრობისა და კერძო სექტორის წარმომადგენლები იმყოფებიან. შეხვედრის მიზანი ქვეყნებს შორის გამოცდილების გაზიარება და 2030 წლისთვის გაწერილი სტანდარტებისთვის მუშაობა. კონფერენცია საქართველოს მთავრობისა და პარლამენტის თანაორგანიზებით იმართება. ყველანი ერთად მსჯელობთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება უფრო მეტად ჩართოთ სამეცნიერო წრეები, არასამთავრობო სექტორი იმ საქმეში, რასაც ქვია გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევა, რაც პირველ რიგში გულისხმობს სიღარიბის შემცირებას, შიმშილის შემცირებას, ბავშვების უკეთესად დაცვას, მათ განათლებას და სხვა მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც ვფიქრობთ, რომ საქართველოსთვის პირველ რიგში და რა თქმა უნდა მთელი მსოფლიოსთვის, მაგრამ ჩვენს ქვეყანაზე გვაქვს ფოკუსი გაკეთებული, საქართველოსთვის არის უმთავრესი გამოწვევები. ევრონიუზე საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ სარეკლამო კამპანია დაიწყო. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ დაკვეთით მომზადებული 30 წამიანი ვიდეორგოლი ევრონიუსის ეთერით კვირაში 28 ჯერ იტრიალებს. სარეკლამო რგოლის პარალელურად ტელეკომპანია საქართველოს შესახებ უსასყიდლოდ ამზადებს რეპორტაჟების ციკლს. მარკეტინგული აქტივობებისა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ საერთაშორისო ტელევიზიების დახმარებით, ჩვენ ვიყენებთ ამავე ტელევიზიებს იმისათვის, რომ სპეციალური სატელევიზიო პროდუქტები და სიუჟეტები დამზადდეს ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალის შესახებ. ეს სიუჟეტები, რომლებიც ევრონიუსმა დაამზადა და გააცნო მილიონობით მაყურებელს, რა თქმა უნდა, აამაღლებს ცნობადობას. 31 მაისს საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ფრანგ ბარბაროსებს უმასპინძლებს. ჩვენი გუნდის მეტოქის მორაგბეები საქართველოში გვიან ღამით ჩამოვიდნენ. ფრანგი ბარბაროსები საფრანგეთის მორაგბეთა ეროვნული გუნდის ანაკრებია, რომელიც ამ ქვეყნის ელიტურ დივიზიონში მოთამაშე მორაგბეებით არის დაკომპლექტებული. საქართველოს ფრანგი ბარბაროსების შეხვედრა ხუთშაბათს 31 მაისს დინამო არენაზე 20 საათზე დაიწყება და პირდაპირ რეპორტაჟს ტელეკომპანია იმედის შემოგთავაზებთ. საქართველოს ნაკრების მოთამაშეებს კარგად ვიცნობთ, აგრესიული გუნდი ძლიერი ინდივიდუალისტებით, რაც იმას ნიშნავს, რომ საინტერესო შეხვედრა იქნება. ძალიან ცოტა დრო ქონდა მოსამზადებლად, თუმცა მიუხედავად ამისა, კარგ განწყობაზე ვართ. საქართველოს ნაკრები ღირსეული მეტოქია და ვფიქრობთ, რთული მატჩი იქნება. დღის ყველა სიახლეებს ცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი.ge-ზე, ქრონიკა კი 2 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.